კანონი მხოლოდ მავალდებულებს და არანაირად არ მიცავს ჯარიმების ქვეყნად გადავიქეცით. ასეთი შეფასებები გვესმოდა ბოლო პერიოდში ტურიზმის შესახებ კანონპროექტთან მიმართებით. კანონპროექტზე მუშაობის პროცესი საკმაოდ დიდი ხანია მიდის, მათ შორის დონორის, კერძოდ USAID-ის ეკონომიკური მმართველობის პროგრამის და ექსპერტების აქტიური ჩართულობით. გაიზრდება ტურისტების უსაფრთხოება და შესაბამისად მაღალხარჯვიანი ტურისტების ჩამოსვლის ინტერესიც. მეორე არის ის, რომ ევროკავშირის დირექტივიდან გამომდინარე და ასოციაციების ხელშეკრულებიდან გამომდინარე ჩვენ ვალდებული ვართ გავუკეთოთ იმპლემენტაცია ორ დირექტივას ტურისტთან დაკავშირებულს. ერთი არის ტურისტული პაკეტის შესახებ დირექტივა. ჩვენთანაც თუ ეს პროდუქტი შემოვიდა, უკვე იარსებებს ჩანაწერი ტურიზმის კანონში, რომ დაარეგულიროს ეს ურთიერთობა time-share-ის პროდუქტთან გამომდინარე და მოხმარებლის უფლებების დაცვა გამომდინარე და თავარი ასევე იდეა ახალი კანონის შემოგებს ასევე არის მოხმარებლის უფლებების დაცვა, ანუ ტურისტების როგორც მოხმარებლის უფლებების დაცვა. ჩვენი პროექტის ფარგლებში ასევე მოხდა ხარჯსარგებლიანობის ანალიზის დამუშავება, რომელიც წინასწარი მონაცემით, ანუ საბოლოო ჯერ არ გვაქვს და უახლოეს დღეებში უნდა გქონდეს, დაახლოებით 3 მილიარდ ლარამდე არის 10 წლის პერსპექტივით სარგებელი ამ კანონპროექტიდან და ამ რეფორმიდან გამომდინარე. საჯარო კერძო თანამშრომლობის საინტერესო ფორმაა, რომლითაც კონკრეტულ ადგილებზე შესაძლებელი იქნება ტურისტული პოლიტიკის, ასე ვთქვათ, ეფექტიანობის გაზრდა. მეორე ხება გიდების და სამთო სათავგადასავლო გამყოლების რეგულირებას. ერთ შემთხვევაში მნიშვნელოვანია ის, რომ ნებაყოფლობითობა შენარჩუნდეს, ანუ გიდის საქმიანობის შესაძლებლობა ყველას ჰქონდეს, მაგრამ ვინც ამას, ასე ვთქვათ, როგორც სერტიფიცირებული პროფესიონალი ახორციელებს, ამისი განმასხვავებელი ნიშნის შესაძლებლობა ჰქონდეს მას, ხოლო სამთო სათავგადასავლო გამყოლების შემთხვევაში სავალდებულობის კომპონენტი განპირობებულია იმითი, რომ კონკრეტული ადამიანების სიცოცხლის უსაფრთხოებას უკავშირდება და შესაბამისად ამან განაპირობა ეს ნაწილი. და ბოლოს ერთი ნაბიჯი, ასე ვთქვათ, ევროპის დირექტივებთან დაახლოების და კონკრეტულად ტურისტული სერვისების მიწოდებლებისთვის გადახდის უნარობის კომპონენტის შემოღება, იმისთვის რომ მოხმარებელი უფრო მეტად დარწმუნებული იყოს იმაში, რომ ნამდვილად მიიღებს იმ მსახურებას, რომელიც ასე ვთქვათ შეუკვეთა. ყველა ეს ცვლილებები, ასე ვთქვათ, ფიქრობ, მნიშვნელოვანია იმ კუთხით, რომ უფრო გამჭვირვალეს პროგნოზირებას და გაწერილს ხდის ურთიერთობებს და მიუხედავად იმისა, რომ გარკვეული დანახარჯი შემოაქვს რიგ შემთხვევაში კერძო სექტორის წარმომადგენლებისთვის, დიდი ალბათობით ის გადაიწონება იმ სარგებლით, რაც შეიძლება მივიღოს. დონორების ჩართულობა როგორც წესი იმის გარანტია ხოლმე, რომ პროცესი ინკლუზიური იყოს და კანონპროექტის მზადების პროცესში უკვე ისმოდეს სექტორის ხმაც. ამიტომ ამდენი შენიშვნა კანონპროექტთან მიმართებით მაინც საკმაოდ მოულოდნელი იყო სექტორის მხრიდან. სექტორისთვის გაურკვევლობას, მათ შორის განმარტებების სიუხვეც იწვევს ახალი რეგულაციების შემდეგ ამ განმარტებებს ამიბმული და ამდენად აქ სიცხადის შეტანა და ორაზროვნების მაქსიმალურად მოხსნა სექტორისთვის გარკვეულობის მეტად ზრდის შესაძლებლობას აჩენს. სადაც საქართველოს მოქალაქეს და ზუსტად იმ ადამიანებს, რომლებიც მუშაობენ ტურიზმის ბიზნესში. რაც შეეხება აი ამ მხარეს, ეს არ ჩანს ამ კანონში. და არ არის ასევე გამიჯნული DMO-ები, მაის ბიზნესი, ინსენტივები, ის რაც შემოყვანის ტურიზმის რეალურად პრობლემებია და შემოყვანის ტურიზმის მოლოდინი არის, რომ დალაგდება, ამ კანონში სრულიად არ ჩანს ეს არაფერი. მოხმარებელი დაცული უნდა იყოს, მაგრამ პირველში ბიზნესი უნდა იყოს დაცული. აი ზუსტად აი ეს ძალიან დიდი ნაკლოვანება აქვს ამ კანონს. ეს როგორც შეეხება ტურიზმის, ისე მასპინძლობის ინდუსტრიას. უმრავლესობა 99% უცხოელი გიდების არიან რუსეთიდან ჩამოსულები, აგადმოსახლებული ხალხი. ხი ვინც გახსნეს ტურისტულები და ემსახურებიან რუსულ ტურისტებსაც და არამარტო რუს ტურისტებსაც, რუსულიანის და ინგლისურიანის, როგორც მძღოლი, როგორც გიდი, ასევე თავიანთი სან რუსულსანავე ნიშნები ტრანსპორტებით, სპრინტერებით შემოიყვანეს და ავტობუსებით შემოიყვანეს ქვეყანაში უკვე და ეწევიან, შედიან პირდაპირ კონკურენციაში ადგილობრივ პროფესიონალთან, ადგილობრივ კადრებთან, რაც არის პირდაპირ დამოკვეთილი და აქ ის იმაზე კი არ უნდა იყოს ლაპარაკი, რომელიმე უცხოელ შეეზღუდოს საქართველოს საქმიანობა. აქ კონკრეტულად რუსზე უნდა იყოს აქცენტი. არის საუბარი იგივე 30000 საგარანტიო თანხაზე.
ფონზე, რომელზეც შემყვან ტურ ოპერატორებს აქვთ იმის შიშირო, ეს ძალიან შეაფერხებს, ასე ვთქვათ, ცირე და პროგრესული და ალტერნატიული ტურ ოპერატორების, ასე ვთქვათ, ქმედი თურ უნარიანობას. არის რაღაცეებში ძალიან ზოგადი ფორმულირებები, რომელიც ძალიან დიდ ინტერპრეტაციის საშუალებას იძლევა. და თუ ეს ინტერპრეტაციის, ანუ ეს ფორმულირება ესე დარჩა, მე რა უკვე კონკრეტულ кейსებამდე როცა მივალთ და თუნდაც იგივე სასამართლო პროცესს მოუხდეს, რომელიმე кейსის განხილვა, საკმაოდ გაჭირდება. ჩემთან ერთად სტუდიაში არიან ქეთევან ბურნაძე, საქართველოს გიდების ასოციაციიდან, ზურაბ ნაროუშვილი, შემოყვანი ტურ ოპერატორია და ლევან მარგინალი, ტურისტული მძღოლი. მოგესალმებით და ძალიან დიდი მადლობა თქვენი დროისთვის. სამივესთან მექნება პირველი კითხვა, ღია კითხვა მაქვს თქვენთან, რა რჩება ამ ეტაპზე პირველი მოსმენის შემდგომ, კონკრეტულად თქვენი მიმართულებით ყველაზე, ასე ვთქვათ, საკვანძო, რაც უნდა გაირკვეს მეორე მოსმენისთვის, იმის ის რომ კანონპროექტმა ის სახე მიიღოს, რომ უპასუხოს, ასე ვთქვათ, თქვენს საჭიროებებს. დიდი მადლობა მოწვევისთვის, აღმშვიდობის. ძალიან ბევრი პასუხგაუცემელი კითხვა რჩება. კითხვები ძალიან ბევრია და არ გვაქვს იმედი ამას, რომ პასუხი გაეცემა ოდესმე. თუმცა მინდა აღნიშნო, რომ კანონი იმთავითვე მკრაჩობილია ბევრი მომენტიდან გამომდინარე. ჩემმა კოლეგამ მისაუბრო, რომ სეგმენტის ძალიან ბევრი წარმომადგენელი ვესწრებოდით დარგობრივ ეკონომიკურ კომიტეტზე კანონის განხილვას და აი ამ სეგმენტიდან ერთი კაცი არ აღმოჩნდა კმაყოფილი, უკვე ნამუშევარ კანონპროექტზე, კანონზე, რომელზეც დაახლოებით 2 წელი მუშაობდნენ. უბრალოდ ხაზს გაუსვამ. არც ერთი ჩვენგან მიწოდებული რეკომენდაცია, არც ერთი ალიანსიდან მიწოდებული რეკომენდაცია გათვალისწინებულ არ იქნა. უფრო მეტიც, დახურულ სხდომებზე, სადაც კონკრეტულ შეთანხმებებამდე მიდიოდნენ, აღმოჩნდებოდა ხოლმე, რომ რაღაც მუხლები ჩამატებული იყო არა სეგმენტის წარმომადგენელთა სასარგებლოდ, არამედ უფრო ამძიმებდა აი ამ სიტუაციას. რაც შეეხება გიდების თემას, ქალბატონო ქეთი, თან დავაზუსტებ, რატომ მაგალითად აი ის, რომ თქვა სერტიფიცირება დღეს ნებაყოფლობითია, ეს რეალურად გიდების მოთხოვნაც იყო, გიდების საკმაოდ დიდი ნაწილის, მათ შორის რომ ეს ყოფილიყო ნებაყოფლობითი და ეს რეალურად შესრულებ არა პროტესტებს სერტიფიცირების სიტუაციას, მაგრამ კითხვად რჩება, უნდა დავრეგისტრირდეთ ყველა, მაგრამ შემდგომში ნებაყოფლობითია სერტიფიცირება. მაშინ რა აზრი აქვს აღრიცხვიანობისათვის, ვინ ეწევა დამოუკიდებელ დაუშვათ აი ამ სეგმენტში დამოუკიდებლად მუშაობის უფლებით, ვინაა დაკავებული, ვინ მიანიჭა ეს უფლება თავის თავს. შემდგომ იყო ბენეფიტებზე საუბარი. მე ხლა უსმენდი ბატონ დავითს და აღსრულებაზე არაფერი არ იყო თქმული, თუმცა კანონში ჩადებულია საჯარიმო სანქციები და მონიტორინგის სისტემა. მაშინ რაღაცნაირად არის ეს საჯარიმო სანქციები, თუ კი დაუშვათ ნებაყოფლობითია ეს სერტიფიცირების სისტემა და ძალიან დამამცირებელი ის ბენეფიტები, რომელიც შესასვლელ ბილეთებს ეხება მუზეუმებში თუ დასულ ტერიტორიებზე. ძალიან ბევრი ისეთი კითხვა დარჩა და არის კიდევ ერთი მომენტი, მე მინდა ჩამოვაყალიბო და ჩემს მიერ დაწერილ პრემიერისადმი დაწერილ წერილში ხაზგასმული მაქვს და აქაც მინდა, ძალიან ზერელედ არის განმარტებული გიდის უფლება მოვალეობები და დანიშნულებები. ნუ გიდი უბრალოდ გამყოლი, აი ესეა მოხსენიებული ხალხი, რომ არ შევაწუხო და დავღალო. ჩვენგან შემუშავებული დეფინიციით ტურისტული გიდი არის პირი, რომელიც უძღვება ვიზიტორებს მათ მიერ შერჩეულ ენაზე და ახდენს ისტორიის, კულტურული და ბუნებრივი მემკვიდრეობის წარდგენას მათთვის. პირი, რომელიც ფლობს სავალდებულო სახელმწიფო ქართულ და აფხაზურ ენას. სახელმწიფო ენაა დღემდე აფხაზური. სპეციფიურ ცოდნას და კვალიფიკაციას, რომელიც გაცემულია შესაბამისი ორგანოების მიერ. ჩვენ ახლა აპელირებას ვახდენთ ევროკავშირზე და მის დირექტივებზე და USAID-ის ჩევლებისგან წარდგენილ რაღაცა კანონპროექტზე, რომელიც ჩვენთვის ძალიან უცხოა და ძალიან შორია. იდენტური დეფინიცია აქვს ყველა ქვეყანას, რომელზედაც დღეს არსებული გიდებიდან რამდენი დააკმაყოფილებდა აი ამ განმარტებას, რომელიც ახლა თქვენ მოიწვით. დაახლოებით რა ჩვენ მოვითვალეთ და აღვრიცხეთ, ასოციაციებში, ერთ ასოციაციაში მე თვითონ საგასარმო მადგენელი ვარ, მეორე ასოციაციაში, ნუ ბევრია ესეთი წრილწრილი ასოციები ტურისტული სეგმენტის სხვა ჩაშლილ მეებთან
საფეხურებთან ერთად დაახლოებით 5000 გიდი ვართ თუ მეტი არა. ასოციაციას მიკუთვნებული გიდები და თავისუფლად მოქმედი გიდები. თუ მეტი არა დაახლოებით 5000 გიდია. Да, თქვენ წარმოგინეთ ძალიან ბევრი არასერტიფიცირებული გიდი არ ჩამოვარდება სერტიფიცირებულ გიდს და მსგავსი დეფინიცია აქვს ნებისმიერ ევროპულ ქვეყანას. თუ კი ევროპაზე ვაკეთებთ აპელირებას და თუ კი ევროკავშირის დირექტივებით უნდა ვიხელმძღვანელოთ, მაშინ იყოს ესეთი დეფინიცია. ამას გარდა არა ვარ ჩვენის ქვეყანა, ჩვენ ხო ცუდად ნუ გამიგებს მაყურებელი და მსმენელიც. ჩვენ საკმაოდ ისეთი გეოპოლიტიკური მდებარეობა გვიკავია საქართველოს, ხო? ვიტყოდი, რომ ძალიან ბევრი არაკეთილმოსურნე, თუმცა ამას ხმამაღლა ვერ განვაცხადებთ. მე შემიძლია შემოგთავაზოთ ესეთი ვერსია კანონ შემოქმედ ორგანოს. ქვეყნები ისეთი როგორიც არის საფრანგეთი, ქვეყანა ისეთი როგორიც არის ესპანეთი, ესპანეთი რომელიც შედგება ძალიან მრავალი პროვინციისგან. იმ პროვინციაშიც კი ჩაშლილი აქვს და საკუთრივ მიღებული აქვს ის კანონები ტურიზმთან დაკავშირებით, რომელიც მათი რეგიონისთვის არის მისაღები და შესაბამისი. მით უმეტეს რომ ჩვენ მე-18 საუკუნეში კუთხური სამართალი ჰქონდა და ის კანონები პატარა კი, შეიძლება ძალიან შორსავედი, მაგრამ პატარა საქართველოსათვის არ შეიძლება მივასადაგოთ 70 მილიონიანი ქვეყნის, 50 მილიონიანი ქვეყნის კანონპროექტებს. კანონი ის არის, რომ საერთო თამაშის წესი დადგეს. რა თქმა უნდა, მაგრამ კანონ რა გვინდა კანონი თუ კი დააზიანებს საქართველოს მოქალაქეს, მე ახლა აღარ წავალ შორს და არ ვიტყვი რომ კულტურას, ეთნოს, ისტორიას და ასე შემდეგ. მე საქართველოს მოქალაქე კონსტიტუციით, რომელიც წესით დასული ვარ, დასული უნდა ვიყო. ჩემი უფლებები იბღალება. ენა კონსტიტუცია იცავს, ხომ შეგნებულად მომზადებული, მოვედი, აღარ წავიკითხავ ამ დეფინიციებს ენის დაცულობასთან დაკავშირებით და მოქალაქის დაცულობასთან დაკავშირებით. რადმინდა კანონი, რომელიც ჩემი საქართველოს მოქალაქის უფლებებს შებღალავს და არა მარტო ჩემი როგორც გიდის. იბღალავს ეს კანონი. იბღალავს, იფლება ჩემი როგორც მოქალაქის უფლებები, იმით რომ ნადგურდება ჩემი ისტორია, ნადგურდება ჩემი კულტურა, ნადგურდება ეთნოსისადმი დამოკიდებულება. ძალიან ჭრელი მასა გვაქვს. რეალურად ამის აღსრულება პრაქტიკულად შეუძლებელია. ძალიან მარტივია. ძალიან მარტივია. კარგი, დაგიბრუნდებით ქალბატონო ქეთი, მხოლოდ მე და თქვენ რომ არის საუბრეთ. ბატონო ზურაბ, აი თქვენს შემთხვევაში, თქვენი მიმართულების შემთხვევაში. შესაძლებლობას გავაკეთებ გამყვანი ტურისტული. კი ბატონო, ბოდიში გიქდით ამისთვის. ხო, ანუ აი ამ შემთხვევაში ვთქვათ, რამდენიმე ასე ვთქვათ, კითხვის ნიშანი იყო თქვენთან მიმართებითაც, ხო? ანუ განმარტებებიდანაც რომ დავიწყოთ ტურისტული კომპანია და ტურ ოპერატორი ვინ არის, გარანტიებთან დაკავშირებით იყო დიდი კითხვის ნიშნები და ასევე პასუხისგებლობის განაწილებასთან დაკავშირებით იყო ძალიან დიდი კითხვის ნიშნები. რაიმე სიცხადე თუ შევიდა მას შემდგომ, რაც თქვენ დღის წესრიგში დააყენეთ ეს კითხვის ნიშნები. არანაირი სიცხადე ჯერჯერობით არ შესულა, ზოგადად თვითონ კანონპროექტში აბსოლუტურად ვეთანხმები, როგორც ბატონ დავითს, ასევე სხვა ჩემ კოლეგებს, რომ კანონპროექტი თავიდან ბოლომდე მორგებული არის მომხმარებლის უფლებებზე. სამწუხაროდ მე შემიძლია გადმოგიგზავნოთ რომ და ვერ ნახოთ მან კერძო სექტორის უფლებებს ამ შემთხვევაში. გამყვანი ტურიზმის ჭერილში ვიძახი, მან ტურისტული კომპანიის უფლებები კანონში საერთოდ არაფერი არ წერია და გარდა ბევრი ხარვეზისა და უზუსტობისა, რომელიც შეგვიძლია ძალიან ბევრი ვისაუბროთ და იქ არის პირობითად ტურისტული პაკეტის გასხვისება სხვა პიროვნებაზე და ასე შემდეგ. ორი უმთავრესი ფაქტორი, რაც ყველაზე მეტად მნიშვნელოვანი არის ამ კანონპროექტში, ეს არის მესამე მხარის პასუხისგებლობაზე, რაზეც ვისაუბრე თქვენს კოლეგასთან რამოდენიმე კვირის წინ. აქ არის საუბარი კონკრეტულად ტურპაკეტის შესრულების პროცესში ჩართულ მესამე მხარეზე. ანუ გნებავთ ვისაუბროთ სასტუმროზე, გნებავთ ვისაუბროთ ავიაკომპანიაზე და მეორე უმნიშვნელოვანესი ფაქტორი ეს გახლავთ ტურისტის, ნუ ვიტყვით უხეშად არაკეთილ სინდისიერ ტურისტებზე ნუ ვისაუბრებთ, თქვათ ტურისტის სუბიექტური მოლოდინები, რაც არ არის გათვალისწინებული. პირველ საკითხს თუ შევეხებით და იმედია რომ ერთი წუთი მაქვს რომ განვმარტო ამასთან დაკავშირებით, მინდა ზოგადად დავაფიქსირო ტურისტული კომპანია გახლავთ მომსახურების მიმწოდებელი კომპანია, ანუ ჩვენ არ გაგვაჩნია საკუთარი ავიაკომპანია, თვითფრინავი და სასტუმროები უცხოეთში. შესაბამისად ჩვენ უწევთ მომსახურებას საქართველოს და ნებისმიერი ქვეყნის მოქალაქეს, რომელსაც სურს უცხოეთში გამგზავრება საქართველოდან, ჩვენ ვაწვდით სერვისებს.
როდესაც საუბრობ და ხას ვუსვამთ მესამე მხარის პასუხისგებლობაზე, აქ არის საუბარი რაზე, იგივეს განმეორდები. საქართველოდან ნებისმიერი მიმართულებით პროცესს მიემგზავრება საქართველოს მოქალაქე და ავიაკომპანიამ ან და ან გააუქმა ან გადადო ფრენა, ამ შემთხვევაში ტურისტული კომპანია ვერც ფინანსურად ვერ უზრუნველყოფს სხვა ახალი ავიაბილეთის შეძენას მგზავრისთვის და ვერც ბუნებრივია ლოგიკურად ახალ რეისს ვერ დანიშნავს ავიაკომპანიის. ამ ნაწილში პირდაპირი პასუხი გაქვთ, რომ ეს არის ევრო დირექტივა? მე ვერ დაგეთანხმებით და არა, იცით ამ პირდაპირ პასუხს. ხო, არა, მე პირდაპირ გეტყვით, რომ ევრო დირექტივა რომელ ქვეყანაზე არის საუბარი დაუბრუნდეთ. მე ჩემს კოლეგებთან უცხოეთში, ჩვენს პარტნიორებთან გავიარე, რა თქმა უნდა, მე არ დავასახელებ კონკრეტულ შემთხვევებს, იმიტომ რომ ყველა ქვეყანას სხვადასხვა აქვს, მაგრამ არც ერთ შემთხვევაში ტურისტული კომპანია არ იხდის ავიაკომპანიის მაგივრად არ ყიდულობს ახალ ავიაბილეთს. მარტივად რო ვთქვათ, ეს კანონპროექტი ამ მოცემულობით, როგორი ფორმულირებ, გამყვანი ტურიზმზე საუბრობ მე ხოლოდ ამხოლოდ, აბსოლუტურად შეესაბამება ისეთ ტუროპერატორებს, რომლებიც ოპერირებენ ჩარტერულ ფრენებს. ხოლო თუ საუბარი არის რეგულარული ფრენების ნაწილში, აქ არანაირ კავშირში პრაქტიკულად შემხებლობაც არ აქვს ამ კანონპროექტს იმ პრაქტიკულ ტურიზმთან და რეალობასთან, რაც გნებავთ ევროპაში არის და რაც გნებავთ საქართველოში. მადლობა ბატონო ზურაბ. ბატონო ლევან, თქვენთანაც იგივე კითხვა მექნება, რა დგას დღის წესრიგში ყველაზე მწვავედ, ესე რომ ვთქვათ, და ვთქვათ, რა რის გადაჭრა არის ყველაზე მნიშვნელოვანი იმისთვის, რომ რაღაც ლოგიკა აიწყოს ამ კანონპროექტის გარშემო, ბიზნეს ლოგიკას გულისხმობ. პირველ რიგში მოგესალმებით, მოესალმებით მოყურებლებს. რაც შეეხება მასიური შემოსვლა არის ჩემი თვალსაჩინო, როგორც დავდივარ მე ახლა ლოკაციებზე, ტურისტულ ლოკაციებზე, უცხოელი გიდები, უცხოელი ტურმძღოლები, აი მასიური, რომელიც არის უკონტროლებადი, არავინ არ აკონტროლებს რა ხდება იქ, როგორ ატარებენ ტურებს, რას უყვებიან, გინდათ ეს ტურმძღოლები ძალიან ბევრი ვიცი, მე ჩავლებ შევდივარ იმათან წნარად დისკუსიაში, მიყვებიან თავიანთ მოღვაწეობას საქართველოში, რომ სეზონურათა ჩამოდიან, მეტი წელი სეზონურათ ჩამოდიან, სეზონურათ ატარებენ ამ ტურიზმის მოღვაწეობას, თავიანთ საქმიანობას და რომ თავდება სეზონი, მიდიან. ანუ არანაირი კონტროლი არ არის. პირველ რიგში ეს რასაც ითხოვთ, როგორც კონტროლის მექანიზმს. აი მე როგორც მძღოლების ასოციაცია. კანონმდებლობა ხომ ვერ იქნება პროტექციონისტური და ძალით ხომ არ ამყოფებს რაღაც კონკურენტულობის ნაჭუჭში? ანუ ეს მრავალფეროვნება, მათ შორის კონკურენციის ნაწილიც არის, ხო? რაც შემდგომ თქვა ფასზე აისახება, ფასის მრავალფეროვნებაზე და ასე შემდეგ, ხო? კი, რა თქმა უნდა, ეს უნდა იყოს ყველაფერი ლიცენზირებული, ანუ აკრედიტაცია უნდა იყოს ამ ყველაფერზე. პირველ რიგში სერტიფიცირებული კი არა, ლიცენზირებული? აუცილებლად, რა თქმა უნდა. სახელმწიფომ უნდა გასცეს ეს? რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. აბა ეგრე მაშინ ქნათ, ვისაც მოუნდება, შემოვიდეს და რავი, რასაც უნდა აკეთოს და წავიდეს და ამას კონტროლი უნდა. კონტროლი უნდა, მაგრამ ჩვენ რა ვქნათ საქართველოს მოქალაქეებმა? პირველ რიგში უნდა იყოს საქართველოს მოქალაქე, მეორე რიგში უნდა ფლობდეს სახელმწიფო ენას, მესამე უნდა ქონდეს აუცილებლად ქართული მართვის მოწმობა. და ეგრე უნდა გაკეთდეს ამის მუშაობის აი სტრატეგია. უნდა გადიოდეს ამ ყველაფერს, უნდა გაიცეს ლიცენზია ამაზე, მანქანაზეც, ყველაფერზე უნდა იყოს. ყველაფერი უნდა იყოს. რატო აბაზრი შეზღუდა? არა, რატო? აი, გამაგეთეთ ისე, რომ პირველ რიგში საქართველოს მოქალაქის უფლებები იყოს დაცული და იქ სადაც დაგეკლესიკო იქნება. ისევე საქართველოს მოქალაქე არჩევს იმას, ვისთან წავიდეს და ვისთან არ წავიდეს. საქართველოს ვისთან წავიდეს, საქართველოს. ანუ მაგალითად თუ უნდა რომ ესე ვთქვათ არჩიოს ერთი წუთით ტაქსები, ხო, მოახდინეს ტაქსების ლიცენზირება. მე როგორც მგზავრი ვუყურებ და ვირჩევ შორიდან, ვიზუალურად მომწონს ტაქსი, ანუ ვიზუალურად თუ მოვლილია, მე ჩავჯდები და მე იქ ახლა არა მაქვს საუბარი რამდენად სასიამოვნო მუსიკაზე იქნება ლაპარაკი და ასე შემდეგ. ვიზუალურად ვირჩევ, ხო? უნდა მოხდეს ჩვენი ტურისტული მძღოლების, ხალხო ძალიან ცუდი საშიშროების წინაშე ვდგავართ. ვერც არიციან გზები, არიციან ჩვენი გზების სპეციფიკა. ხშირად ისეც მომხდარა, რომ სადღაც შეესულა. ტურისტული მძღოლები არ არიან იმ დათქმაში შეყვანილები, ვთქვათ, რა
გადათქმაც არსებობს, მაგალითად იგივე სამთო ტურიზმთან მიმართებით და ასე შემდეგ, სადაც ნათქვამია, რომ თქვათ ეს შესაძლოა, თქვათ სიცოცხლისთვის იყოს საშიში, თუმცა მძღოლების შემთხვევაში არ ვიცი ეს რამდენად შეიძლება რომ ამას არა, აი ჩვენ რო ვაკეთებთ საქართველოს მოქალაქეები, ჩვენ რო ვიცავთ, აი ეს უცხოელი შემოსული, რომელიც შემოვიდა სამი თვით აქ სამუშაოდ, ან ჯერ ამართვის მოწმობებით დადიან მე პირად ფაქტები მაქვს რომ ვადაგასული ეხლა ჩამოთვლილი ქვეყნები ძალიან ბევრი ქვეყნის უცხო მოქალაქეა შემოსული დაყალბებული და ვადაგასული აი ვადაგასულებით გინდათ აი რა ამართვის მოწმობა არა ენაზე წერია მაგას არანაირი ის არა კონტროლი არანაირი კონტროლი კარგი მე მგონი დადიან ისეთ ადგილებში სადაც არც იციან როგორ უნდა მივიდნენ იქაური კულტურა არის ან იმ ხარეში მე რომ მივყავს ტურისტი ელემენტარულ თუ გიდის გარეშე მივდივარ ელემენტარული ის მაინც ვიცი და ნებისმიერ საქართველოს მოქალაქემიც მისამ სფეროში მუშაობს რომელ ხარეში რა მხარე არის ელემენტარული აი რო გავივლით აქედან ავტობანზე რომ მივდივართ დასავლეთისკენ უხსინო აი ეს სამაჩაბლოა ეს სამაჩაბლოში დღეს ესეთი სიტუაცია გვაქვს იქ ის აგვა ყველანაირში ის შენის და აი უცხოელი რას უხსინო აი ვერაფერს ვერ წავხსნის და თქვენ მომთქვი ასე იოლად მუშაობენ უცხოელში მე ვიცი რომ ეს ბევრი მე რო დავ უცხოელში აი მე ნაცხოვრებიც ავარ ეს შემილი ამ ძალიან შორს წავალთ სამწუხაროდ მეტი მასის მოწმო ის გარეშე იქ ვერ იქნები ამ სამთოში უნდა აიღო ის სადაც ცხოვრობ და მოღვაწეობ ეკაური მარტო მე მგონი თავი რაც მომისმინეთ ის არის რომ თქვათ დავით სონგულაშვილმაც დადომა შორის ამ ეთერშიც პირობა იმასთან დაკავშირებით რომ შეგხვდებათ და ესე თქვათ კიდევ ერთხელ კარგად და დეტალურად მოგისმენს და აი ამ შეხვედრის შემდეგ კი ამ შეხვედრის შემდეგაც ხადია მოგიწოდეთ და ერთად შევაჯამოთ დავით მისი მეტი გვაქვს და კიდევაც გვექნება იმიტომ რომ მისი ჩართულობით მხოლოდ მხოლოდ მისი ჩართულობით უნდა მოხდეს ჩასწორება და შესწორება აი ამ მკვრაცობილი კანონის იმიტომ რომ სულ განცხადებას გავაკეთებ ძალიან დიდი ეჭვი მუსირებს დომინანტად იქცა ეჭვი რომ გამსხვილებისკენ კონკრეტული პირების და კონკრეტული მსხვილი კომპანიების ინტერესი და ზეწოლა ინტერესი იკვეთება და ზეწოლით ხდება რაღაც არა მოკლების პროცესში ვართ მოდი და შემოვიტოვოთ ეს ყველაფერი ხო და არ გვაქვს ანტიმონოპოლიური არ გვაქვს ანტიმონოპოლიური სამსახური და ნუ გავაკეთებთ ისე რომ ჩვენი სააგენტო გაქვთ და მათ შორის კონკურენციის სააგენტო გაქვთ მაგრამ როდესაც ეს კანონი კონსტიტუციიდან გამომდინარე მე როგორც საქართველოს მოქალაქე ჩემს ტურისტულ მძღოლს როგორც საქართველოს მოქალაქე ჩემს ტურისტულ ოპერატორს როგორც სხვა საქართველოს მოქალაქეს გვერდში არ გვიდგას აი ამ ეს კანონი აი ამ ფორმით ვერ გვიშველი სამ შემთხვევაში ესეთი სამსახურები მადლობა ასე რომ ნუ გაგვიჩენთ აი ამ ეჭვს ჩვენ ვიბრძოლებთ ბოლომდე მადლობა მადლობა რომ იყავით ჩემთან ერთად სექტორის ხმას ისმენდით ანალიტიკას პირდაპირ ეთერში დიდი მადლობა ჩემს სტუმრებს